რომ ანდოლიძე ულოცავს ილია თოფურიას, ჩვენი დრო მოვიდა, ილია თოფურიას მორიგი შთამბეჭდავი გამარჯვება ჩარლზ ოლივეირას წინააღმდეგ მთელ საქართველოს ამაყად აგრძნობინა თავი. თუმცა მის გვერდით, როგორც ყოველთვის, იდგა არა მხოლოდ გულშემატკივრები, არამედ ქართველი მებრძოლებიც. გამარჯვებამდე ერთი დღით ადრე რომან დოლიძემ სოციალურ ქსელში ემოციური ვიდეომიმართვა გაავრცელა, სადაც ილიას წარმატება უსურვა, ჩვენი დრო მოვიდა, საქართველოს დროა. წარმატებებს ვუსურვებ ჩემს ძმას, ილიას, ეს სიტყვები უბრალოდ მხარდაჭერა არ იყო, ეს იყო ბრძოლის სულისკვეთება, ერთიანობის გამოხატულება და რწმენა იმაში, რომ ქართველ მებრძოლებს შეუძლიათ მსოფლიო დონეზე ბრწყინვა. დოლიძე, რომელიც ყოველთვის გვერდში უდგას თანამემამულეებს, კიდევ ერთხელ გვაჩვენებს, რომ სპორტში მარტო წარმატება კი არა, მეგობრობა, ძმობა და პატივისცემა ფასობს. ილია თოფურია ახლა ორგზის ჩემპიონია, მაგრამ მის უკან დგას მთელი საქართველო და რომან დოლიძე სწორედ ამ ერთიანობის ხმა გახდა.